0 petit, 2 0 petit, 3 0. აი, არ ვიცი, ხო კარგად ხარ? ხო. რა შეხ გამიკეთე? მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ვუპასუხებთ გულშემატკივრების შეკითხვებს. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ვუპასუხებ ფანებს ფანების შეკითხვებზე. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ვა! მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ფანების შეკითხვებს ვუპასუხებ. ვუპასუხებ. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ფანების აი, რატო გავჭედი? მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და დღეს ფანების შეკითხვებს უპასუხებ. წავიდა. როგორ უნდა ვთქვა, მოგიბარსურობ და მოტივირებული. ხო, მოტივირებული იყოს. 11 მე 11 შენი აზრით რატომ არის ფეხბურთელების უმრავლესობა ასე მეგობრული საბასთან? საბა აგვწიურობს შენი თვალით? მოიცა რა თავი აგვიღწევ შენი თვალით. ოკეი. მე 11 შენი აზრით რატომ არის ფეხბურთელების უმრავლესობა ასე მეგობრული საბასთან? საბა აგვიღწერე თავიდან წაიკითხე. აგვიღწერე? აღწერე, დაახასიათე, ანუ მაგას ნიშნავს. აღწერე. აღწერე. მაგრამ ეხ აქ როგორ აწერია? აგვიღწერე გონი. აგვიღწერე, ხო? აგვიღწერე. თავიდან წაიკითხე. მე 11 შენი აზრით რატომ არის ფეხბურთელების უმრავლესობა ასე მეგობრული საბასთან? საბა აგვიღწერე შენი თვალით. საბა. მესამე საბა. საბა თუ საბა? საბა. კონცენტრაციაში. კონცენტრაციაში. მერე ძლიერ ფიზიკის ე ამოვაგდებ მაგის. ვა, ვერ გავიგე ძალიან. აი რა, შემდეგ. მეხსი. გვაყირო, გვაგირო. გვაყირსოს? აა, გვაღირსოს, ბოდიში. ოკეი. გვაღირსოს მთელ საქართველოს პასუხი ყავს თუ არა შეყვარებული და გიორგი მიქაუტაძეს არა ყავს შეყვარებული. Essayer de porter le plus haut possible ce drapeau de la Géorgie. ხო გაიგე? ყველაფერი გავიგე. ვინ ან რა არის მისი მოტივაცია? წყარო? თავიდან წაიკითხე, ანუ მოტივაციის წყარო არა, აი ვინ გაძლევს მოტივაციას რა. ვინ რა? ვინ გაძლევს მოტივაციას? აა. თავიდან წაიკითხე. ილაღიო! შეიძლება რაღაცა გუთხრა? Viens vite fait. მოიწინე. ის უნდა მივცე ორი წუთი. ხო არ არის პრობლემა იქ. არა, კაცო, ლაივში კი არა. აა, მეგონა ლაივიო. ორი დარჩა. რაში გამიკეთე? Let's go.. ვინ ან რა არის მისი მოტივაცია წყარო? მოტივაციის წყარო. ჰა? ვინ ან რა არის მისი მოტივაციის წყარო? წყარო. რა არის ისა? ანუ ვინც გაძლევს მოტივაციას? ა. და რონალდოს რო ვთქვა რა? ოჯახი თქვა. ოკეი. ქართველებისგან ელოდი იმ პატივისცემას და სიყვარულს, რასაც შენ მიმართ გრძნობენ. J'ai pas compris. ანუ ელოდიო რომ ეგრე შეგიყვაროთ რა ქართველები. ისაო რა ქვიაო ფავორიტს ეჩხუბეო შენაო ესაო ერთ-ერთი ფავორიტი იყო ამ იმაშიო და როგორი შისაქ გქონდაო შეგრძნებაო? აა ველოდი რომ ეგრე რომ შეგიყვარებდაო და რესპექტი ექნებოდაო შენ. აა ველოდი, je sais pas. მაგრამ ჰა? ხო ეგ ეგ? კი, მაგრამ არ ვიცი როგორ გიპასუხ. აი შემდეგი. მახსენე. ვინ ოკეი. ვინ ვინ მოიძებნება შენს ტელეფონში ყველაზე ცნობილი ადამიანი? მშობლები ყველაზე ხშირად რაზე გეჩხუბებიან? ეჩხუბებოდნენ ბავშვობაში. 60, მე-60. მიქა. ერთ ფრაზა, რომელსაც თავის თავს ეუბნება ხოლმე გასამხნელად. გასამხნევებლად. გასამხნელად. გასამხნევებლად. გასამხნევებლად. ეგ არის? გასა მხნევე მხნევე მ ხ მ ხ ნ ნ ე ე ვ ე ე მხნევე მხნევე გასამხნეველად. გასამხნევებლად. გასამხნევებლად. წაიკითხე თავიდან. ერთ ფრაზა, რომელსაც თავის თავს ეუბნება ხოლმე გასამხნევებლად. გასამხნევებლად არის რომ მოტივაცია მომცეს და რო საუკეთესო ხარ, საუკეთესო ხარ. Всё. Vamos. კაშო იქნება მე მგონი მაგარი მწვრთნელი. რა არის შენი ფარული ნიჩი? ფარული ნიჭი რა არის? ანუ რო არ იცის არავინ და ნიჩი რაღაცის ნიჩი რო არის. მანქანის ტარება. ნა? ეგ რანაირი ფარული ნიჭი. ოკეი. ოკეი. ნო, მე მომავალში გაგიკეთებთ. რა არის შენი ბოდიში შემეშალა და გადავიდით ბოლო შეკითხვაზე. რა უნდა ქნას ხალხმა უფრო მეტი ვიდეო რომ ნახოს ჟეო ტიმზე? გამოიწერეთ ჟეო ტიმი, საბა საპანაძე და გიორგი მიქაუტაძე. ორში? ხო, მეტი 100 კითხვა დაგიმატა. 100? მიდი 200 დავიმატე. ეს უპასუხეთ ორი შეკითხვებს, იმედია ისიამოვნეთ, მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. როგორ ბედი? ეს იყო უპასუხეთ თქვენ შეკითხვებს, დავასრულე და უპასუხეთ თქვენ შეკითხვებს და დავასრულე. იმედია რომ ისიამოვნეთ, გამოიწერეთ ჟეო ტიმი. კარგად იყავით. აბა, ილაპარაკე. 1 2 bonjour. C'est Georges Mikautadze, bonjour. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი. დავიწყო. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიკაუტაძე და ვეცდები ფოტოების ბავშვობის ფოტოები გამოიცნო ნაკრების გუნდელი. ოკეი. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიკაუტაძე და ვეცდები გუნდელების ფოტოები ბავშვობიდან, ვეცდები ფოტოები ბავშვობის ფოტოები გამოვიცნო ნაკრების გუნდელები. ბავშვობის ფოტოებით, ეგრე ხო? გამოვიცნო ნაკრების გუნდელები. ბავშვობის ფოტოებით გამოვიცნო. Attends. თუ გინდა, მაგრამ მარტივად შემოვიცინე ისე. ოკეი. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და ვეცდები ფოტოებით როგორ მითხარი, ვეცდები ბავშვობის ფოტოებით გამოვიცნო გუნდელები, ნაკრების გუნდელები. ან ნაკრების ხელბურთელები. ათა. გამოვიცნო ბავშვობის ფოტოები. ოკეი. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი აქ უნდა ვყურო თუ აქ? ოკეი. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი მიქაუტაძე და ვეცდები ბავშვობის ფოტოებით გამოვიცნო ნაკრების მოთამაშეები. დავიწყოთ? დავიწყოთ. ეგ უკვე ძნელია. ხუჭუჭა? ეგ არ არის? ხო, ფერი. ფერი, მოწითალო? ხო. ვიცი. მგონი ვიცი. მე მგონი. დააფიქსირებ პასუხს? მოიცადე. კი, ერთნაირი თვალებია გონი. ბუდუ ზივზივაძე. ფიქსირებ? მგონი ახალია ნაკრებში. მე მიყურებ რომ მე არ თავი დაგიხსნა. მოვიკითხო ეს, მოვიგე ეს თამაში თქო. იმედია კარგად გავართვი თავით ხო? მე მგონი კარგად გავართვი თავით ხო რა. ოკეი. იმედია ისიამოვნებთ თქო და უფრო მეტი საინტერესო ვიდეოისთვის კი იცი მე, როგორც რომ დაამთავრე. ათა, ცოტა გრძელი იყო, მითხარი? გავასრულე ქვიზი, იმედია ისიამოვნეთ თქო, მგონი საინტერესო. იმედია? ისიამოვნეთ. ისიამოვნეთ. და მერე? მგონი კარგად გავართვი თავით და უფრო მეტი ვიდეოსთვის. დღეს მოვიგე. იმედია ისიამოვნეთ. და ნა. მგონი კარგად გავართვი. ოკეი. მგონი კარგად გავართვი თავი. დღეს მოგებული ვარ. იმედია ისიამოვნეთ. კარგად გავართვი თავი და ვიდეოები და ილარიო! მიაბე პირდაპირ, მიაბე. და როგორ უნდა მიაბა? უფრო მეტი უფრო მეტი ვიდეოებისთვის. ესე ხო? უფრო მეტი ვიდეოებისთვის. ოკეი. დღეს მოგებული ვარ, იმედია ისიამოვნეთ. კარგად მივირთვი, რა მივირთვი, ეგრე ვამბობ, მივირთვი თავი. მივირთვი საჭმელი. გავართვი. გავართვი თავი. ხო. დღეს მოგებული ვარ, იმედია ისიამოვნეთ. კარგად გავართვი თავი და მეტი ვიდეოებისთვის გამოიწერეთ ჟეოტიმი.